Уки 2012 წლიდან დღემდე დასავლეთის მხრიდან ხელისუფლების მიმართ გამოგზავნილ კორესპონდენციებს გადავხედავთ, აღმოვაჩენთ, რომ დემოკრატიის პრობლემების კუთხით გაკეთებული მინიშნებები ნელ-ნელა კრიტიკულ შეფასებებში გადაიზარდა და თავრობის რეპრესიულ პოლიტიკას ბოლო კვირის მანძილზე დასავლეთის აქამდე არნახული განგაშის ზარები მოყვა. Риси Саболо Шедеги, Чесац Луа, Чуэнник Вепнес История, Шип Ирвелат, персонал Ури, да Уаре Шем Тхоаши, Мертман Укна, Сахам Цифос и Наамдек, санкции Биармочтес. Оценба დასავლეთის კრიტიკას არ აღიარებს და მხოლოდ კონკრეტულ პოლიტიკოსებს ერჩის. Არადა ლიეტუველ პავილიონისზე არანაკლები კრიტიკა ჩვენი სხვა პარტნიორებისგან ვიხილეთ. Оценების არაღიარების კვალდაკვალ დროებამ ექსპერიმენტი ჩაატარა. Ცოტა ვიხულიგნეთ და ქართული ოცნების დეპუტატებს საერთაშორისო თანამეგობრობის, მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტის და ევროკომისიის განცხადებები პავილიონისის შეფასებებად მივაწოდეთ. Რაც შემდეგ მოხდა, ყველას გაგაოცებთ. Სიუჟეტში ნახავთ, როგორ დატროლა დროების ჟურნალისტმა თინათინ ერაძემ ქართული ოცნების დეპუტატები. Твале, маграм вердав твале. Мере ми ухди ром ойла церилис да гамок мауре бис чамот вас мтели гадаце мааре опода да гавчевди. Эртики пактия, боло дгэбис ган мавлу вашила мис мтели да савлори самгаро. Эртик вэкнис хэлис уплебис цина агмдэг га эртиэнда. Упросторад, эртик ацис цина агмдэг. Ромлис гарешет самку ганаши арапери хдеба. Ту хдеба холод цуди. We'll start things off today with Georgia. Оценба Джиута дамткицепс, რომ დასავლეთის გამოხმაურებები რბილია. Титкос მსოფლიო პოლიტიკის მთავარი აქტორის სახელმწიფო დეპარტამენტის ბრიფინგის არენახოთ, რომელიც საქართველოში არსებულ კრიზისზე ლაპარაკით დაიწყო, აირჩიეს სტრატეგია, რომ დასავლეთის უპრეცედენტო აღშფოთება ერთ ბალტიისპირელ პოლიტიკოსში განასხეულონდა. Ხელისუფლების მიერ კონტროლირებად მედიაში მისი დისკრიმინაციის კულტივირებას მიჰყონ ხელი. Урсич доми садамиси пскерис гагрмавебис даузарели мцделобеби икамде мидис ром жигимантас павильонисис критикул ганцхадебс картул оппозициур политикур заластан мекопробит хснян да амбобен ром арапэрс нишнавс да абсолютно да арапс арнишнавс эм адамянис ганцхадебеби чемтус пирада да чвени гундисту чвени мтавробистус ме ам адамян шевахсенеп ром Павильонисис შეფასებებზე კრიტიკული წერილებიც გამოუგზავნეს ოცნებას ამ კვირაში, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს, სახელმწიფო დეპარტამენტს და ევროპული ქვეყნების მაღალჩინოსნებს ხმამაღლა ნაცობის დაბრალება ვერ გაუბედა და განტევების ვაცად ლიეტუველი პოლიტიკოსი აქცია. Დროების მიერ ჩატარებულმა ექსპერიმენტმა აჩვენა, რომ ოცნების წევრებს შეუძლიათ ყველანაირი განცხადება დაგმონ, რომელზეც ეთქვი, რომ პავილიონისმა გააკეთა. Და იმასაც ვერ მიხვდნენ, რომ სინამდვილეში ტროლავ და ამერიკელ და სხვა ევროპელ პარტნიორებს ლანძღავენ. Ხო და კიდე ისიც აჩვენა, რომ ქართული ოცნების დეპუტატებს არც პავილიონისის განცხადებებისთვის მოუსმენიათ და არც ისიციან დიდად, რა მოგვწერეს სხვა დასავლური მეგობრებმა. Რაც მოხდა, რომ წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს ევროპაში და დასავლურ მისწრაფებთან. Ჩვენ არ შეიძლება, რომ დაგვავიწყდეს, რომ სამართლებრივი სახელმწიფოს ფუნდამენტურ პრინციპზე გვაქვს საუბარი მეორე მხარეს და ამის მხედველობაში მიუღებლად რაიმე განცხადებების გაკეთება მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, რომ ელემენტარული ლოგიკის, ასე ვთქვათ, პრინციპებსაც შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს. Და ის, რაც ვიხილეთ ოპოზიციონერთა მხრიდან, რაც გულისხმობდა ძირის გამოთხრას სამართლებრივი სახელმწიფოს იდეისთვის ჩვენ ქვეყანაში, მე ვფიქრობ, რომ მხედველობაში მიღება საჭიროებს იმ ადამიანისგან, რომელიც მსგავს შეფასებებს აკეთებს ევროინტეგრაციის მიმართულებით ჩვენი ქვეყნის თითქოს და არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. Ის საკუთარმა სპიკერატმა დაიბარა ახსნა განმარტებებისთვის. Ან მაშინ რატო გააკეთა თქვენი აზრით მსგავსი განცხადება მან აი კურსთან შეუსაბამობასთან დაკავშირებით? ინტერესი რა იყო მის? Ის კიდევ ერთხელ ვამბობ, ის არის ნაციონალური მოძრაობის პარტიული მეგობარი და ის ამას არ მალავს, ღიად აკეთებს ამ განცხადებებს და შესაბამისად ეს იყო პარტიული მეგობრობიდან გამომდინარე განცხადება. Ასე აღმოჩნდნენ ამერიკის საელჩო და სახელმწიფო დეპარტამენტი ოცნებისეული გაგებით ლოგიკის მიღმა და ოპოზიციის პარტიული მეგობრები.
უარყოფითად აფასებ ამ რიტორიკას, რაც არის მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან. მის გემოვნებას ვერ შევაფასებ, ხა იმასთან დაკავშირებით, როგორი ტონი მოწონს უცხო სახელმწიფოს, რომელიმე მოღვაწის მიერ გამოთქმული. ამას ნამდვილად არ გავუკეთებ შეფასებას. აი, რიტორიკაზედაც იყო მის განცხადებებში საუბარი მთავრობის მხრიდან, მაპოლარიზებელ რიტორიკაზე ამ საკითხთან დაკავშირებით, ანუ ამასაც იმას უკავშირებს. ესეც პარტიული, ასე ვთქვათ, მეგობრობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ რიტორიკა ოპოზიციის მხრიდან ბევრად უფრო პოლარიზებული გამომწვევია ვიდრე მთავრობის მხრიდან. სინამდვილეში ყველა ზემოთ მოყვანილი განცხადება ამერიკის საელჩოსა და სახელმწიფო დეპარტამენტს ეკუთვნის. თუმცა ოცნების დეპუტატებს პავილიონის დაგმობის შანსი ხელიდან არ გაუშვიათ და ასე შემთხვევით მთელი დასავლეთი დაგმეს. ჰელსინკის კომისიის, აშშ-ს კონგრესმენებისა და სხვა ამერიკელი დიპლომატების განცხადებები კონტექსტიდან ამოგლეჯილად ისე შეაფასა ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ, რომ იმასაც ვერ მიხვდა, თუ ვისი განცხადებები იყო ეს სინამდვილეში. მეტი დიპლომატიურობისთვის ისიც დასძინა, რომ მისთვის უფრო მნიშვნელოვანი სხვა ოფიციალური განცხადებებია. ქალბატონო მაკა, ზუსტად მაგ ოფიციალური განცხადებების შინაარს აფასებდით სინამდვილეში. ეს არ შეესაბამება რაღაც დემოკრატიულ პროცესს. და პროგრესს ვერ განიცდის. ანუ აი ეს კონკრეტული განცხადები რომ მე მგონი ახლა ვთქვი და ამ შემთხვევაში და ციგივეს გავიმეორებ. ზოგადად ფაქტების კონტექსტიდან ამოგლეჯილად განხილვა არ უნდა ხდებოდეს და უნდა საერთო სურათში შევაფასოს ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები. ადამიანს აქვს უფლება შეაფასოს ის მოვლენები, როგორც მას სურს. ჩემთვის ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ოფიციალური განცხადებები, რომლებიც კეთდება ქვეყნების ორგანიზაციების სახელით. ამავე ხალხს განცხადებების შინაარსი დაუწუნეს და ოპოზიციასთან მეგობრობაში დასდეს ბრალი ქართული ოცნების სხვა დეპუტატებმაც. ის რაც მოხდა ნიკამელიას საკითხთან დაკავშირებით, ხელსუშლის დემოკრატიის განვითარება. მან ესე თქვა და უკან დახეული ნაბიჯი. ალბათ ის თავის მეგობრებზე აკეთებს განცხადებას და ჯობია, როცა განცხადება კეთდება მეგობარ ქვეყანაზე, უნდა გაკეთდეს განცხადება და არა საკუთარ მეგობრებზე. თორე მეგობარ ქვეყანაზე მეგობარი ქვეყანა სხავს განცხადებებს რა ნაწილის ქვენცა იკითხეთ, არ აკეთებს. აღნიშნული ადამიანის მხრიდან მსგავსი განცხადებები პირველი შემთხვევა არ არის. როგორც ჩანს, ეს არის მას მაგას აქვს სუბიექტური მოსაზრებები ამ საქმესთან დაკავშირებით. მე გონივრული ეჭვი მაქვს, რომ სამხრივი ინფორმაცია საფუძველზე აქვს გაკეთებული და როგორც კი სრულფასოვანი ინფორმაციას მიიღებს, აუცილებლად ამას თავის გამოსვლაში ის აღნიშნავს. ოცნების ტესტი ვერც ევროკავშირის საგარეო კომიტეტის პრესპიკერმა გაიარა. ქართული ოცნების დეპუტატმა ალუდა გუდუშაურმა რაღაცნაირად მოახერხა, რომ თან დაეგმო და თან დასავლეთის კრიტიკის ქარცეცხლში სათავისო მესიჯები ამოეკითხა. მის ამ განცხადებას, რომ პოლიტიკურ კრიზის აღრმავებს ეს, არის თანხმებით თქვენ? ხედავთ იმას, რომ ჩვენი პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლები, ელჩები და მაღალი დონის დიპლომატიური წარმომადგენლები ყველა ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად აცხადებს, რომ კანონი საქართველოსის და ნებისმიერ სხვა დემოკრატიულ ქვეყანაში უნდა აღსრულდეს. ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფო და იმ შემთხვევაში, როდესაც ახლა ცალკეული რაოდენ მეგობარი ქვეყნის წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, ცალკეული პოლიტიკური დისტესრიგი თუ ვინმე ექნება რომელიმე პოლიტიკურ ფიგურას, ვერ ვიქნებით მაგალითად უნიკალურები და ვერ ავაგებთ დისტესრიგს აქედან გამომდინარე. ასე გადაწყდა, რომ ყველა, ვინც დასავლეთიდან გვაკრიტიკებს, ნაცია. ამერიკაც, ევროკავშირიც და ყველა დანარჩენი სხვაც. არც ჟიგიმინტას პავილიონისი გამოდგა ბოლომდე ნაცი და მიკერძოებული. საქართველოში ანტიდემოკრატიული ტენდენციების შესაკავებლად მასთან ერთად განცხადება რამდენიმე ქვეყნის საგარეო კომიტეტების თავმჯდომარეებმა გაავრცელეს. მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების საკანონმდებლო ორგანოს ორივე პალატის, სენატისა და კონგრესის, დიდი ბრიტანეთის თემთა პალატის, გერმანიის ბუნდესტაგის, ესტონეთის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს, ლატვიის სეიმისა და ჩეხეთის სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტების თავმჯდომარეებმა. განცხადებაში საქართველოში არსებული მყიფე დემოკრატიისა და თავისუფლების ხარისხის გარდა დესტაბილიზაციის გამომწვევ და ანტიდემოკრატიულ ქმედებებზე არის საუბარი. რა თქმა უნდა, შტურმით მელიას დაჭერის კონტექსტში.
ასე გაქარცხლდა ოცნების მითი, რომ თითქოს პავილიონისი საკუთარ ქვეყანაში საქართველოში გაკეთებულ განცხადებებზე ახსნა განმარტებების მისაცემად დაიბარეს. Წერილები დასავლეთიდან ამ დრომდე არ წყდება, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა შესაძლოა, რომ ეს განცხადებები მხოლოდ ფურცელზე არ დარჩეს. Штурმით აღებული ოპოზიციის ოფისის ფონზე დასავლეთი ივანიშვილისა და მისი ახლო გარემოცვისთვის სანქციების დაწესებაზეც ალაპარაკდა. Გონი დასავლეთიც მიხვდა, რომ სანქციების გარეშე ივანიშვილისათვის კრიტიკული წერილების გზავნა უკან მიდევნებული ლამპარია. Сенат, палатаში ბევრ საუბრობენ санкციების შესაძლებლობაზე. Სახელმწიფო დეპარტამენტს აქვს санкციების რამდენიმე ფორმა. Ერთ-ერთია ანგარიშების გაყინვა, თუ აქვს ის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე. Ხელისუფლებას გონია, რომ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს დასავლეთის კრიტიკა ქვეყნის დემოკრატიაზე, დასავლურ კურსზე, უკუსულაზე, კრიზისზე, პოლარიზაციაზე და კიდევ 1000 უბედურებაზე უხარიათ. სინამდვილეში ალბათ ხალხს ის უხარია, რომ ამ უკიდეგანო ჩაკეტილობაში, უვაქცინობაში და კიდევ უფრო გაბუნდოვანებულ დემოკრატიულ და ევროატლანტიკურ მომავალთან სულ მარტო, მხოლოდ იმ ერთი კაცის იმედად არ ვართ დარჩენილები. Რუსთაველზე შეკრებილი ათასობით ადამიანი ხელისუფლების იმქმედებას აპროტესტებს, რომლითაც ქართულმა ოცნებამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის და ევროატლანტიკური პერსპექტივისთვის ზირის გამოთხრა კანონის სახელით სცადა. ახლა დასავლეთიდან წამოსული მძლავრი კრიტიკის ფონზე ქართული ოცნება ფოთლიდან გამოშვებული ჯინის უკან დაბრუნებას უკან დახევით ცდილობს და მიუხედავად იმისა, რომ ყველა კანონიერი ბადა გასული არის, ნიკამელია ციხიდან გათავისუფლებას გირაოს გადახდის სანაცვლოდ სთავაზობს. Самартлебриви лабиринтები, რომელსაც ხელისუფლება, უკაცრავად პროკურატურა, ჩიხიდან თავის დასაღწევად იყენებს, ჯერჯერობით ამოუხსნელია. იმდენად ამოუხსნელი, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილმა თავმჯდომარემაც კი ვერ ამოხსნა. Ბოლო განცხადება პროკურატურის, რომელიც აი წარმოუდგენელია. Самартлебриви გზა ასეთი არასეოს, აი ვამბობთ ხოლმე ნონსენსი, ეს ნონსენსი კი არა, ეს არის სისრულელე, самартлебриви სისრულელე. Ის განჩინება, რომელმაც გააუქმა ეს გირაოს ნაწილი და შეუფარდა პატიმრობა, ფაქტურად ამთავრებს და უკან დაბრუნება აღარ არსებობს აქედან, რომ ისევ ის განჩინებაზე დაბრუნდეს, რომ ეს გირაო გადაიხადოს. ესეთი თემა არ არსებობს უბრალოდ. აი თუ ადამიანებს პროტესტი არ ექნებათ ამ თემაზე, ხვალ ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერ ადამიანს დაჭერა და დაკავება შეუძლიათ. Халхи ки исе викрибеба Руставелзе опозициястан ертат, укетеси момавлис имедит. Ак асаки шезгудули ар арис. Ахалгазрдебсац шуахнис адамიანებსაც და მოხუცებსაც ერთი მთავარი მოთხოვნა აქვთ: სამართლიანობა და თავისუფლება. განსხვავება მხოლოდ პროტესტისა და გამოკითხვის ფორმებში. Მე პირველ რიგში მე იმიტომ რომ ჩემში დიდი პროტესტია. საბჭოთა კავშირიდან მომყვება ეს პროტესტი. Усамართავის წინააღმდეგ და ეს ხალხიც პროტესტმა გამოიყვანა და შედეგს ვერ მიაღწევს, არ შეიძლება. აუცილებლად შედეგიანი იქნება. ამდენი ხალხის გამოსვლა უშედეგოდ ვერ ჩაივლის. სამართლიანობა იყოს ქვეყანაში. ეხლა ხო უსამართლო ქვეყანა, უსამართლო მთავრობა. მე მგონია, რომ ჩვენი ქვეყანა არის უძრაობაში და ამასთან ერთად ვართ გახლეჩილები სრულიად. ხელისუფლება ცდილობს, რომ ორად დაყოს საზოგადოება და ერთმანეთი შეაძულოს ყველას. დღემდე რუსეთისკენ მივდიოდით. ნამდვილად ეს მთავრობა არის პრორუსული. ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ვექტორი რუსეთისკენს გაემართოს. შეუძლებელია რა. ამდენი წელიწადი ცხოვრობდი საბჭოთა კავშირში. მაშინ რას ანგრევდნენ ამ საბჭოთა კავშირს და რომ დაანგრიეს, მერე ნახეთ კარგი ცხოვრება, ევროპასთან ურთიერთობა, განათლება და არ გუნდა ეხლა რუსეთი და ქართული ხალხი თავისუფლების მოყვარულია და ვერ შეეგუება, რომ ისევ რუსეთისკენ წავიდეთ. ამას არ დაუშვით. ოცნების ხელისუფლება, რომელმაც ქვეყანაში ყველანაირი კრიზისი შექმნა, რაც კი არსებობს და თითქმის ყველა სფეროს გადაწვდა და დაატყო საკუთარი ნიშანი, წინ მიიწევს უფსკრულისკენ. პოლიტიკური უფსკრულისკენ უფრო სწრაფად გაქანებისთვის აუცილებელია თავს ესხმოდე კრიტიკულ მედიას. ალბათ სულაც არ უნდათ ახლა ამ და სხვა ამბებს ვყვებოდე კამერის წინ, მაგრამ არ გამოუვიდათ.
ეს კადრები თითქმის ყველას ნანახი აქვს, მაგრამ ბევრმა არ იცის, რომ ეს მე ვარ. Მაგრამ ეს ამბავი ჩემზე არ არის. ეს არის ამბავი ხელისუფლებაზე, რომელიც კრიტიკული მედიისა და თავისუფალი ჟურნალისტების ხმის ჩახშობას ამ გზით ცდილობს. ეს არის ამბავი იმაზე, თუ როგორ ვერ მოგვგუდეს და ვერ ჩაახშეს ჩვენი ხმა ძალადობით. Მე ისევ კამერის წინ ვდგავარ და ვყვების სიმართლეს, იმას, რისიც მჯერა. Ამ ამბის შემდეგ არავინ დასჯილა. ქართული ოცნების დეპუტატები მხოლოდ ბოდიშებით შემოიფარგლნენ. ბატონებო, თქვენი ბოდიშები არც მე და არც ჩემს სხვა კოლეგებს გვჭირდება. ჩვენ უბრალოდ გვჭირდება, რომ ჩვენი საქმის კეთების საშუალება მოგცეთ. შესაძლოა ბრძანების გამცემი ანრი ოხანაშვილი ცოტა ხანში დეპუტატის სულაც აღარ იყოს. ერთი კაცის ბრძანებით, იმ ერთი კაცის, რომლის ბრძანებებით ჩემზე ვერ ვრცელდება. მე დროების ჟურნალისტი თინათინ ერაძე ვარ და მე მაინც ვიტყვი.